ვინ გაწევრიანდება ნიკა მელიას პარტიაში, ამ ეტაპზე ცნობილია, რომ ახალ პოლიტიკურ გაერთიანებაში შევლენ როგორც მოსალოდნელი იყო ყოფილ თავმჯდომარესთან ერთად ნაციონალური მოძრაობიდან წასულები. მათ ნაწილს საკრებულოების წევრები წარმოადგენენ. არ გამოირიცხება მელიას პოლიტიკური პარტნიორები პარლამენტის წევრებს შორისაც აღმოჩნდეს. რა შანსები აქვს ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის ყოფილ თავმჯდომარეს? ნიკა მელია უახლოეს მომავალში პარტიას დააფუძნებს. ნაციონალურ მოძრაობაში კი მრავალთვიანი შიდა რყევები დასრულდა. წინ მომავლისკენ სავარაუდოდ სწორედ ასე ერქმევა ნიკა მელიას ახალ პოლიტიკურ პარტიას. ნაციონალური მოძრაობის ყოფილი თავმჯდომარე და უკვე ყოფილი წევრი პარტიას რამდენიმე დღეში ოფიციალურად დაარეგისტრირებს. ჩატარდება სადამფუძნებლო კრებაც. ათვიანი შიდა დაპირისპირება მთავარ ოპოზიციურ პარტიაში დიდი ალბათობით ნიკა მელიას წასვლით საბოლოოდ დასრულდა. მივდივარ თუ არა? დიახ, მივდივარ წინ მომავლისკენ. წარსულს ტოვებ წარსულში. ვის ვიხილავთ მელიას პოლიტიკურ პლატფორმაზე, ეს ახლა მთავარი კითხვაა. ნაციონალური მოძრაობის ყოფილი თავმჯდომარის გუნჩი დეტალებზე ჯერ არ საუბრობენ. ამბობენ, რომ კონფიგურაციაზე საუბარი აქტიურად მიმდინარეობს. მელიას გუნდი დაკომპლექტდება იმ პოლიტიკოსებით, რომლებაც რამდენიმე დღის წინ სხვადასხვა მუნიციპალიტეტის საკრებულოებში ნაციონალური მოძრაობის დატოვების გადაწყვეტილება მიიღეს და მხარი მელიას დაუჭირეს. მე გადაწყვეტებს იმას ვამბობ, ვინ ბათუმიდან მათ შორის ვინ შეიძლება იყოს ნიკასთან ერთად ახალ პლატფორმაზე. ეს ყველაფერი ამ ყველა ის გადაწყვეტილება მოხდება რა თქმა უნდა ინდივიდუალურად, ზუსტად ისევე როგორც მოხდა ჩვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილების გახმოვანება. ვიღაცებს არჩევს დავეშლება, რომ რაღაცა ორკესტრებული იყო და დავგეგმეთ წინასწარ რომელი რაიონი ვის შემდეგ უნდა გამოსულიყო. მართლა შეიკრება ბათუმში ის ხალხი, ვინც განცხადება გააკეთა და მივიღეთ გადაწყვეტილება ჩვენთვის რთული, მაგრამ სადაც წერტილ დასასმელი და გამოვედით პარტიიდან. ეს იყო ჩვენი ინდივიდუალური გადაწყვეტილება და ესევე ინდივიდუალურად მიიღებს ყველა გადაწყვეტილებას, ვინ რომელ პოლიტიკური პლატფორმიდან გააგრძელებს ბრძოლას. უცნობია ნახავთ თუ არა ნიკა მელიას გუნჩი კობა ნაყოფიასა და ეკა ხერხეულიძეს. პარლამენტის დეპუტატები და ნაციონალური მოძრაობის წევრები პარტიაში შიდა დაპირისპირების დროს ნეიტრალურ პოზიციას იკავებდნენ. პარტიის პოლიტსაბჭოს ყოფილმა თავმჯდომარემ წერილობით გვიპასუხა, რომ გადაწყვეტილებას მიიღებს, თუმცა როდის უცნობია. ნიკა მელიას გადაწყვეტილებას კი იწონებს. მელიასთან თანამშრომლობას აპირებენ მთავარი ოპოზიციური ძალიდან რამდენიმე თვის წინ წასული ხატია დეკანოიძე და რომან გოცირიძე. საპარლამენტო პოლიტიკური ჯგუფის ევროოპტიმისტების წევრები ამბობენ, რომ მელიას პარტიის წევრობაზე საუბარი ჯერ ნაადრევია. მე არ მიფიქრია ამის საუბარზე, მე ამ სხვა ჩარჩოში მოვიაზრებდი ჩემთანს, მაგრამ დრო გაჩვენებს, ნახოთ რა როგორ განვითარდება მოვლენები. არ გამორიცხავთ ნიკა მელიას პარტიის წევრად გახდომას? ამის საუბარზე არ მიფიქრია, არ მქონია საუბარი, თუ ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები და როგორი პერსპექტივა ექნება თავარ პოლიტიკურ ცენტრს. რა თქმა უნდა, მქონდა და მაქვს მასთან კომუნიკაცია, არ გამიწყვეტია მე ეს კომუნიკაცია მაშინ, როდესაც მოხდა ის მოვლენები პარტიაში, რომელსაც მე ნამდვილად არ ვიზიარებდი და პოზიტიურად არ შემიფასებია და არ ვაფასებ. მაგრამ რაც შეეხება ასე ვთქვათ თავარ თანამშრომლობას ან ჩარჩოს თანამშრომლობის, მე ვფიქრობ, რომ მე ვითანამშრომლობ ყველა ადამიანთან, რომელიც არის ნამდვილად განწყობილი პოლიტიკური კორუფციის წინააღმდეგ და ბიძინაევანიშვილის წინააღმდეგ. ჯერ საჯარო და არ უთქვამთ, მაგრამ მელიასთან ერთად პარტიას სავარაუდოდ დატოვებენ ის პოლიტიკოსებიც, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობაში შიდა დაპირისპირების დროს მელიას გუნდად პოზიციონირებდნენ. მათ შორის არის თბილისის საკრებულოს რამდენიმე დეპუტატიც. მთავარი ოპოზიციური პარტიის მოქმედი მენეჯმენტი მიიჩნევს, რომ ნიკა მელიამ პირადი ამბიციები და ბრაზი პარტიაზე წინ დააყენა. მე არ დავარქვედი ამ წასვლას ღირსეულს. ნაციონალური მოძრაობიდან ძალიან ბევრი ადამიანი წასულა და ეს ჩაოლებრივი პროცესი არის, ცოცხალი ორგანიზმია და ვიღაცა წავა, ვიღაცა მოვა, მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანია შეინარჩუნო მათ შორის პირადი ღირსებას და სამწუხაროდ ჩვენ რაც მან დაატრიალა პარტიის შიგნით, ყოველ შემთხვევაში რა მცდელობაც ჰქონდა, რომ ნაციონალური მოძრაობისგან მისიტყვებს ვიყენებ, ფერმს დატოვებ და ვფიქრობ, რომ ძალიან არაღირსეული იყო მისი მხრიდან. ერთი ნაციონალური მოძრაობის ისტორია ში ბოლო 12 წელს განმავლობაში რამდენიმე ეტაპად განხორციელებულა და არც ერთ ასეთ ცალკე გასვლას შედეგი არ გამოუტანია. მერწმუნეთ, აი ასეთ დესტრუქციულ ქმედებებს, ასე ჩვენ გუშინ ვიხილეთ საბოლოო დაგვირგვინების, ცხათვიანი კამპანიის დაგვირგვინების ფონზე არანაირი ელექტორალური გავლენა არ ექნება. ნიკა მელიას წასვლა ნაციონალური მოძრაობიდან დღეს მმართველ პარტიაში ჩიაფასეს. მისი წარსულიდან გამომდინარე და მისი გაცხადებებიდან, თქმედებებიდან გამომდინარე, ნიკანორ მელიას თამამად შეგვიძლია უწოდოთ პუფი. და თუ ვინ ჩამოჭდება ახლა აი ამ პოლიტიკურ პუფზე, ამასაც მალე დაინახავს ჩვენი საზოგადოება.
ნიკა მელია ნაციონალური მოძრაობის წევრი 11 წელი იყო. პარტიაში მისი ყოფნის დასასრულის დასაწყისი ვარდების რევოლუციის 20 წლის თავს უკავშირდება. არც მელია და არც მისი გუნდის რომელიმე წევრი მიხეილ სააკაშვილის ერთიანობის მანიფესტს არ შეუერთდა. პარტიის მოქმედი მენეჯმენტი მიიჩნევს, რომ ამით მელიამ ავტომატურად თავად დაიყენა თავი ნაციონალური მოძრაობის მიღმა. Რამდენიც არ უნდა ეცადოს რუსი ოლიგარქი შიდა მტრობისა და შუღლის გაღვივებას დარწმუნებული ვარ, რომ ყველაზე მნიშვნელოვან არჩევნებში ჩვენ მას დავამარცხებთ. ეს განცხადება გავრცელდა დღეს მიხეილ სააკაშვილის Facebook გვერდზე, თუმცა მესამე პრეზიდენტს არ უხსენებია ნიკა მელია და მისი პარტიიდან წასვლა. Რამდენიც არ უნდა ეცადოს რუსი ოლიგარქი შიდა მტრობის და შუღლის გაღვივებას. ეს სუბთა რუსული ტექნოლოგია. მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვან არჩევნებში ჩვენ მას დავამარცხებთ. საარჩევნო სია, გამარჯვების კოალიციამ და ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ ერთად უნდა ჩამოაყალიბონ უკვე არსებული დემოკრატიული ტრადიციით, პარტიის წევრების მიერ ჩატარებული ელექტრონული კენჭისყრით. მე ჩემს თანამებრძოლებთან ერთად ეს რეჟიმი ვერასდროს გაგვხვდება და ჩვენ აუცილებლად ფართოდ გავშლით ჩვენს ხედვას. და რაც მთავარია, ხალხმა იცის, მე ყოველთვის ვასრულებ იმას, რასაც ვამბობ. ამ წერილის შემდეგ მიხეილ სააკაშვილის კიდევ ერთი განცხადება გამოქვეყნდა, რამდენად კავშირში ეს პირდაპირ ნიკა მელიასთან ამის თქმა არ შეგვიძლია, თუმცა სააკაშვილი წერს, ყოველგვარი პიროვნული კინკლაობა ახლა ზედმეტი და უადგილოა.